ზოშუდობისა ბატონებო და ქალბატონებო, ბევრი კითხვები მოდის 28 აპრილის ტრენინგთან დაკავშირებით. რა იქნება, რა არის ესეთი და ნუ ბევრი მეკითხება რა 50 პრინციპია. მე გეტყვით, რომ როდესაც ვიყავი ქირურგი გუნკერდის, ამავე დროს 1991 წელი იყო, როცა დაიწყე ბიზნესი და პირველი მაღაზია, ერთ-ერთი პირველი იყო მაღაზია მქონდა თბილისში. მე იყო და 92 წლის ბოლოდან უკვე დაიწყე ქსელურ ბიზნესში ჩავერთე და შემიძლია გითხრათ, რომ 26 წლის განმავლობაში ძალიან დიდი პრაქტიკა დამიგროვდა. მე გეტყვით, რომ 25000-ზე მეტი შეხვედრა მაქვს ჩატარებული, ინდივიდუალური, ჯგუფური, დიდი პრეზენტაციები, ტრენინგები და რაც თავარია, 26 წელიწადია ბიზნესში ვარ, რამდენიმე კომპანიის მფლობელი და ასე შემდეგ. და აი ამ 26 წლის განმავლობაში ხვდებით, რომ ძალიან დიდი პრაქტიკა მივიღე, ბევრი შეცდომები, ბევრი ცხვირპირის მოხვრევა, ბევრი დანაკარგები და ამ ყველაფრის საფუძველზე ძალიან დიდი ინფორმაცია დამიგროვდა და რამდენიმე წლის განმავლობაში წერდი ამ კრიტერიუმებს, რომელიც პრაქტიკულ შეხვედრებს და პრაქტიკულ შედეგებს ეყრდნობა და ემყარება. და რა თავარია, ის ყველა კრიტერიუმი თავიდან 35-ამდე მქონდა დაწერილი, მერე კიდე დაემატა ამ წლების განმავლობაში გამოცდილება მომემატა და 50-ამდე კრიტერიუმია პრაქტიკული სვლა არის, თუ როგორ უნდა იმოქმედოთ, როდესაც დაინტერესებული ხართ ვიღაცის მოზიდვით. თავაზობთ ვინმეს მომსახურებას, თავაზობთ პროდუქტს, საქონელს, თუ უბრალოდ რაღაც წინადადება გაქვთ შესათავაზებელი, ყველა ადამიანისთვის ეს იქნება ძალიან საინტერესო კრიტერიუმები. მე გეტყვით, რომ ეს ინფორმაცია ინტერნეტში არ იქნება, ამავე დროს გეტყვით, რომ ეს ტრენინგი არ იქნება ჩანაწერი, არც ვიდეო, არც აუდიო, ასე რომ თუ მართლა გაინტერესებთ და მართლა გინდათ, რომ აი დიდი პრაქტიკა უცხოთ მოკლე დროში, ერთ დღეში 6 საათში მიიღოთ, გირჩევთ, რომ დაესწროთ ამ ტრენინგს. მართლა ძალიან უნიკალური ტრენინგია ეს ტრენინგი, ჯერ არასდროს არ ჩამიტარები, იმიტომ რომ ამდენი ხანი ვამზადებდი და 28 აპრილს ეს ყველაფერი იქნება თქვენ თვალწინ. გეტყვით კიდევ ერთხელ, რომ ეს ტრენინგი იქნება კოფე პაუზები და ესეთი მინი ლაითი ლანჩით, ასე რომ ძალიან კაი ტრენინგი და ძალიან დაბალ ფასშია. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და გელოდებით 28 აპრილს ნახვამდის.